მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენთვის გაიშლება წითელი და შავი ბრილიანტები, ასეთი დასკა, რომელიც შესანიშნავად გადმოგვცემს შეყვარებული წყვილის ფიქრებს, მათ ურთიერთობას, დაფარულ გრძნობებს, რაც უნდა იცოდეთ და არ იცით. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით, ასეთი დასათაურებით, რა ადამიანია? Ანუ გინდათ რომ გაიგოთ რა ადამიანია, ხო? Დავსვათ შეკითხვებს და მივიღებთ პასუხებს. ნახოთ რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ტაროს წითელ და შავ ბრილიანტებს. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება გაჟღერდეს ინფორმაცია, რომელიც თქვენს რჩეულზე იქნება. Თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებაზე რეზონირდება. Ნახოთ აბა, რა ინფორმაცია იქნება ეს. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Რაც უნდა იცოდეთ და არ იცით, გაიგებთ თქვენ ახლა ტაროსაგან. Რასაც გარეგნულად ამჟღავნებს ეს ადამიანი. Ნახოთ. Პირველი, მეორე, მესამე. Რასაც არ ამჟღავნებს. მეოთხე, რაც არის დაფარული. რაც არის დაფარული და არ ამჟღავნებს. მეოთხე, მეხუთე და მეექვსე და ბოლოს მეშვიდე. ეს არის საიდუმლო, რაც არის ძალიან ცე დაფარული და რაც უნდა იცოდეთ. საიდუმლო, აი ეს პირველი. საუბრობთ ჩაფიქრებულ პიროვნებაზე და უნდა ვეცადოთ ყოველ შემთხვევაში შევეკითხოთ ტაროს და ვეკითხებით, თუ რა ადამიანია ეს პიროვნება. რა ადამიანი თქვენ წინაშია წითელი და შავი ბრილიანტები. პირველი, მეორე და პირველი, მეორე და მესამე. პირველი, მეორე და მესამე. რა ადამიანია? რასაც გარეგნულად ამშხავნებს. აქ ჩანს პიროვნება, მშვენივრად ჩანს მისი გრძნობები, რომანტიკული გრძნობები. არის ცოტა ჭირვეული. არის რბილი ხასიათებით. შეიძლება ითქვას, რომ აი დედიკოს შვილს რომ ეძახიან ხოლმე რაღაც, აი ერთის შეხედვით შეიძლება ასეთი შაბეჭილებას დატოვოს. დედიკოს შვილი. აქ რა წერია? ერთი წამით. ხო. ესე იგი, შეუმდგარი პიროვნება. შეუმდგარი პიროვნება, რომელიც აი შეიძლება 35 წლის იყოს, მაგრამ მაინც ბიჭობაში რორჩება, აი ესეთი პიროვნება. გარეგნულად აი ასეთ შთაბეჭდილებას ტოვებს. მეორე. შეიძლება მოგეჩვენოთ, რომ ეს ადამიანი არის მატყუარა. შეიძლება მოგეჩვენოთ, რომ მისგან არაფერი არ გამოვა. რაღაც უიმედობის, უპასუხისმგებლობის შთაბეჭდილებას ტოვებს ეს ადამიანი. აგრეთვე შეიძლება მატყუარა შთაბეჭდილებაც დატოვოს ამ ადამიანმა. ეს რაღაც გარეგნულად შეიძლება აი ასეთი შთაბეჭდილება დატოვოს. მატყუარა, რაღაც გაუცხოვებული, თქვენგან გაუცხოვებული. მიდრეკილი აზარტული თამაშების მიმართ. ამიტომაც ჩანს აი აქ ეს.
რასაც გარეგნულად ამჟღავნებს ეს პიროვნება. მოკლედ, არასერიოზულ შთაბეჭდილებას ამჟღავნებს ეს ადამიანი. ერთი შეხედვით. Da, ესეც კიდევ. საქმესთან დაკავშირებით. Ara ketil sindisieri. Moklet, samivi arkani ragats akhasiatebs am pironebas, rogorc uarqopiti pironeba. Ara ketil sindisieri, ara seriozuli, chamouqalibebeli, matquara. Ragats ese, garegnulat, erti shekhedvit ai ase shtabeshtilebas tovebs. Magram tan chans rom ragats romantiul urtiertobashia da ai es akhalisebs, ai es siqvaru. Სიყვარულში ყოფნა, რომანტიულობა. Შემდეგ მეოთხე, რასაც არ ამჟღავნებს, რაც არის დაფარული მასში. არ ამჟღავნებს საქმის მიმართ თითქოს რაღაცა ინტერესს. Რაღაც აინტერესებს, რაღაცა საქმე, კონკრეტული საქმე აინტერესებს. Აი ნახეთ, თითქმის დაკავებულია, რასაც არ ამჟღავნებს და თქვენ არც გეუბნებათ. რაღაც საქმეა, რაღაცა მისწრაფებაა მისი, რომელთაც ძალიან ინტენსიურად არის დაკავებული. Მთელი გონებით არის ჩართული ამ საქმეში. Და მეშვიდე, საიდუმლო. Იცით, ეს ადამიანი ჩანს როგორც ინტელექტუალი. Თავისი საქმე აქვს ამას, თავისი საქმე, თავისი გზა. Და რა შეეხება აი ამ რომანტიულ გადახვევას, აი ამ გრძნობებს. Ну, მოეწონეთ, მოსწონს ეს ურთიერთობა, მოსწონს ამ ურთიერთობაში ყოფნა, მაგრამ მისი ინტერესი, მისი ფიქრები არის თავისი საქმისკენ. Კიდევ გეუბნები, თითქოს ერთი შეხედვით არასერიოზულ შთაბეჭდილებას ტოვებს, მაგრამ ეს პიროვნება იმდენად, როგორ გითხრათ, აი ეს ურთიერთობა იმდენად გამრთობია მისთვის, რომ თავის თავს უფლებას აძლევს, რომ გაერთოს ამ ურთიერთობაში რაღაცა ერთგვარი შვება, რომ თავი იგრძნოს ცალკე აი ამ პრობლემებისგან. Ra problemebshi tsari problema es aris upro sakmiani problema sakmiani ai gonebisi goneba aris sakmiana dagavebuli sakmeshi ai sakme finansebi da sakme ganatlebis migheba es adamiani aris sakmaot seriozuli pirovneba ხოლ რაც შეეხება თქვენთან ეს ურთიერთობა, კიდევ და კიდევ გიმეორებთ, რომ ეს არის მისთვის ერთგვარი რელაქსი, გართობა, გადახვევა თავისი რაღაც სერიოზული გზიდან, რომელ გზასაც ადგას ეს ადამიანი. Მოდით აბა შევეკითხოთ, დავამატოთ სხვა დასტა. Ძალიან საქმიანი ადამიანია. Ძალიან, მაგრამ ეხლა ამ ეტაპზე ჩანს როგორც შეყვარებული თქვენზე შეყვარებული. Ნახოთ ეს პიროვნება, მის ამ პიროვნების ნაბიჯები თქვენკენ. თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი ხართ ამ პიროვნებისთვის. Ტრიუმფალური სვლა შეიძლება ითქვას. Ისეთ ნაბიჯებს, თამამ ნაბიჯებს გამს თქვენკენ. Და დავნახოთ მისი წინადადება. Რას გთავაზობთ ეს ადამიანი? Ამ ადამიანს კიდევ და კიდევ გიმეორებთ, აქვს თავისი რაღაც საქმე, თავისი მისწრაფება.
აი ეს საქმიანობა, რა საქმეშიც არის ხო, ხელს უშლის თავისი პირადი ცხოვრების აწყობას, აწყობაში ხელს უშლის, რომ პირადი ცხოვრება მოიწესრიგოს, პირადი საკითხები მოიწესრიგოს. Da, amaze bevs nerviulobs, bevs dardobs. Rogor sheileba rom sheutavsos ertmanets ais piradi sagitkhebi da tavisi sakmianoba. Nakhot misi tsarmateba am sakmeshi. Zalian dasakmebulia, sheileba itkvas rom misi sakme mas ai kiserze rogorc tvirti ise atsevs. Business მიღწევა ჩანს თავის საქმიანობაში, რაღაც წარმატებას აღწევს. Და მატერიალური კეთილდღეობაც ჩანს. Მატერიალური კეთილდღეობაც ჩანს და როგორც გამოჩნდა, ესე იგი მატერიალური კეთილდღეობა არის მისთვის პრიორიტეტული, ხოლო გრძნობები და სიყვარული უკვე მეორე პლანზე გადადის. Აბა ვნახოთ ახლა თქვენ სათხართ მის ცხოვრებაში. Ven sathart mis chorobashi. Savaraudot, ai am tavis sakmes moagvarebs da shemdeg daaqenebs sakitkhs zalyan seriozulad tkventan. Tkventan mimartebashi. Tken ukve gechodinebat es misi khasiati da minda gitkhart rom moitpinet. Moitpinet imitoro am pironebas tken mozonkhart. Tu tkvat gadaertveba tavis sakmeze es sulats arnishnavs imas rom tken ar undikhart da ar mozonkhart. Es adamiani tavis sakmes miiqvans bolomde da motrealdeba tkenken isev rom tavisi piradi tskhoreba aatsqos tkentan. Da aes aatsqoba mengoni tken tskhedavt rats chans am arganze. Adamiani visdanas tken gakvt urtiertoba aris intelektuali. Aris mizandasakhuli. Რაღაც ძალიან ისეთ გზას ადგას, განათლების გზას. განათლების გზას და თავიდან გამოჩნდა ისე რომ თითქოს მატყუარა ისა ესა, მაგრამ ისეთ რა არის რაღაცნაირად ერთის შეხედვით საბეჭდილებას ტოვებს ასე, რომ არის უყურადღებო, მატყუარა და ასე შემდეგ, მაგრამ სინამდვილეში ეს პიროვნება არამჟღავნეთ თავის პირიქით საქმიან დამოკიდებულებას თავის პროფესიიდან გამომდინარე. Რაც არის დაფარული მასში, ეს არის მისი შრომის მოყვარეობა, მისი განათლების მიმართ წურვილი, მისი პატიოსნება, მისი ფიქრი, სერიოზული ფიქრები, მისი მივლინებები და ასე და ასე. Მოკლედ ძალიან ძალიან გადაღლილი პიროვნება და აი თქვენ თუ მოითმენთ მოითმენთ, სანამ გამჟღავნდება ეს პიროვნება ბოლომდე, მოიგებთ. მინდა გითხრათ, მოიგებთ უბრალოდ და თქვენს გვერდით იქნება ძალიან კარგი პიროვნება, განათლებული, განვითარებული მენტალურად და სერიოზული კაცი. აი ესეთი, ესე განვითარდება თქვენი ურთიერთობა. Misi survilia, misi survilia rom tavisi piradi tskhoreba moiqos da ai es survil am survilit tken dagikavshirebt tavis bets. Ai ragats ai eseti informatsia tsavigitkhe, rat sheikhva misi ganatlebis survili chans ai akedan. Misi ganatleba da akedanats chans. Ai es რაც დაფარულია მასში. Ხო, და მოკლედ, აი ესეთი ინფორმაცია და მისი შეყვარებულობა, აი აქედან ჩანს. მისი შეყვარებულობა და რომანტიულობა. Ამის მიხედვით შემიძლია ვთქვა, რომ დასაწყისში იქნება ცოტა აი ასეთი ზერელი გრძნობები, ფლირტი, რომელიც შემდეგ და შემდეგ დაგაგვირდებათ ეს პიროვნება, გააკეთებს დასკვნებს. Და მისი გრძნობები და მისი თქვენს მიმართ დამოკიდებულება სულ უფრო გასერიოზულდება. Და ყველაფერი განვითარდება ისე, როგორც გითხარით. Აი ესეთი ინფორმაცია მოგაწოდათ ტარო და ჩვენ გავშალეთ ორი ტარო თქვენთვის პიროვნების შეცნობაზე. Რა ადამიანია? Ანუ ვისაც აინტერესებს კონკრეტული პიროვნება, ჩაფიქრებული პიროვნება, რა ადამიანია?
Nu, საუბარი გვაქვს, რა თქმა უნდა, შეყვარებულებზე. შეყვარებულზე, თქვენ შეყვარებულზე, რომელიც გაინტერესებთ სინამდვილეში რა ადამიანია. კიდევ და კიდევ შეგახსენებთ, რომ არ მოტოვდეთ გარეგნული თვისებებით არ შეაფასოთ ეს ადამიანი და შეცდომა არ დაუშვათ, იმიტომ რომ მისი შინაგანი სამყარო არის სულ სხვა ვიდრე გარეგანი. რამდენადაც ეს არის მორიდებული პიროვნება და არ ამჟღავნებს თავის აი შიდა სამყაროს. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაბეთ, დალაიქეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენი მხრიდან ასეთი მშვენიერი ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. დალაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343, ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავდგათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავის შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, რომ აღარ შეგეშლებათ კონკრეტულ პიროვნებასთან გააბათ თუ არა ურთიერთობა. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.